Sarazuro punde bidan tanhe bizgan cargo sarigulir de kidev erti, saham tipușes redue bishesaheb canoni. Am canoni și moțemuliet esebi, tu rogorunda mohte sakonis, an musahure bishedzena, saham tipopulit. Orietas exuțilidan parlamentis mir mirebulit sulebebit, și izrudak anonis mokmede bispero, da gaizar da imhonizie bebishamuna toali, romazet pulis harjo, canon și mititebulit esebis care și șeitleba. Orietas exuțilis sulebebis tanahmat, gadet clarum canoni, ahar garțel de boda, sakartulus parlamentis tamjdomaris, sa zorgaretul vizitebze. Am sulebas asotri damstre deputatiden, asotri vem daugirem hari. Orieta Șuidicilis Sulebebis Tanahmat Česhi Dubiše Saheb Kanoni, Agar Tseldeba Sakartulus Parlamentarta Sasolgaret Vizitebze. Am Tsulebas Asertmeti Damsra Deputatiden, Asertmeti Vemhari Daujira. Holo Orieta Svatilis Sulebebis Tanahmat Sahamtsipo Česhi Dubiše Saheb Kanonis Procedurebi, Agar Tseldeba Sakartulus Prezidentis, Sakartulus Mtaurobisa, Takalak Tbilisis Meri Sarezero Pontubidan Gamokopili Tanhebit, Kansahorcielebel Sahamtsipo Česhi Dubze. Am Tsulebas Samuzda Trameti Damsra Deputatiden, Samuzda Trameti Vem Daujira Mhari. Parlamentul Europei s-a zgorgarit mugzaurul adres agresacii rubs, arts pasta cotirebas, arts tenders, dar arts cu procedură. Romelit s-a biuget o sahsrebis economii urat harjuți în apiroba. S-a hotit pe șase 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 hotit Am candelovit atgenele 6 hotobis, arts arti procedura, arts tenderi, pasta cotire baner, putem mola pare keba. Pe ori vizit, am șut hoa 6 hotobis, da ugegmaui, da auțilebeli, o să cartul scale și plebis, arom atgenloba, amatul în cuoca nașii, salca uhonizie bazerul, meli, sacam de arts în cuoca nașii, o da gegmeli, ai magalitis tu ismo uitan, nu im tragicul nom de maulenes romelic. Polonitis prezidentul meu arteba și mohta, așa idzlebam, zgausit tipis. Odkud organizuje vás čas lidí, kdo cíne start taky kmeli, chonu, a máte, nám důlet. A care are sau bari în vizită, romelți mai îndemn stau că cum avia. Ac sau bari în nebismier vizită, mai ce ori stii dihni tadri ta că cum vizită seți, dar nu se ducă tare neri. Diferențiația ca un dobos ar mă uhtă nia mi smiha duit vizită o se ducă ca utvali sine beli, ta că cum ili tu tau că cum avi. Anu sau bari vala vizită vertoplivat. Orieta Schwitzel Chat are bulicule, visas Ahalgazre, iuriste Mahmuachines, un prezident is Pondidan Pulidai Harja, Sakartulos Parliament is Certa Sazorgaretul vizitebze. Magalte, Orieta Schwitzel, Marika Verula Shulisada, Maya Nadiradis, America și vizitisatus, Sarezuru Pondidan Udde Trametiata Silarica Moigo. Marika Verula Shuli, Iordanis Hashimitur Sameposa Cetuia, Raz Budget Orieta Sva Silarita Uchta. Orieta Schwitzel, parlamentarii Verula Shuli, Asevețuia Poloneț, Belgias, Din Britanets. Sul parlamentarebis Ghivit Hargamadzis, David Kirkitadzisa da umravlesobis sva tzaromadgenilebis sazorgaret vizitebisatvis 2017 წელს 178000 lari daiharja. Ეს ვიზიტები არ იყო გამოწვეული ისეთი ფორსმაჟორული სიტუაციით, როგორცაა პოლონეთის პრეზიდენტის მოულოდნელი დაღუპვა. Აღსანიშნავია, რომ შესყიდვების შესახებ კანონის მეათე მუხლში დღემდე არსებობს ჩანაწერი, რომლის მიხედვითაც ხელისუფლებას ყოველგვარი ტენდერისა და კონკურსის გარეშე შეუძლია ერთი პირისაგან იყიდოს მომსახურება და საქონელი, როცა არსებობს გადაუდებელი აუცილებლობა. Ამასთან გადაუდებელი აუცილებლობის შემთხვევაში კანონი აწესებს ზღვარს. Კერძოდ, შესასყიდი საქონლის ან მომსახურების სავარაუდო ღირებულება არ უნდა აღემატებოდეს 50000 ლარს, ხოლო სამუშაო სავარაუდო ღირებულება 100000 ლარს. Თუმცა ტერმინი გადაუდებელი აუცილებლობა საკმარისი არ აღმოჩნდა. 2006 წელს კანონში გაჩნდა ახალი მუხლი. Სახელმწიფოებრივი და საზოგადოებრივი მნიშვნელობის ღონისძიებების შეზღუდულ ვადებში შეუფერხებლად გატარება, რომელსაც ხარჯის ლიმიტი არ აქვს. Am uchlit აღმასრულებელ ხელისუფლებას მიენიჭა უფლება ათეულობით მილიონი ლარი ყოველგვარი ტენდერის გარეშე განკარგოს. Კანონში ამ ცვლილებას 113 დამსწრე დეპუტატიდან 113 ვემ დაუჭირა მხარი. Ძალიან ბევრი ამ შეიძლება იქნას განსაზღვრული როგორც საზოგადოებრივი და სახელმწიფო მნიშვნელობის მქონე. Მე მინდა გითხრათ რომ მსგავსი ჩანაწერი არის ყველა ქვეყნის კანონმდებლობაში აბსოლუტურად ძალიან ზოგადი, ვინაიდან არ შეიძლება ხელისუფლებამ განსაზღვროს ყველა ის შემთხვევა, რომელიც შესაძლებელია განხორციელდეს და მოითხოს ძალიან ეფექტურ და მყისიერ რეაგირებას ხელისუფლების მხრიდან, მაგალითად არის საუბარი ბუნებრივ კატასტროფებზე. Ჩვენ 2007 და 2009 წლებში პრეზიდენტისა და მთავრობის მიერ გამოცემული ის განკარგულებები მოვიძიეთ, რომელშიც თანხების ხარჯო სახელმწიფოებრივი და საზოგადოებრივი მნიშვნელობის ღონისძიებებით არის დასაბუთებული. ბუნებრივ კატასტროფებს და სხვა ისეთ შემთხვევებს, რომელსაც მყისიერი რეაგირება სჭირდება, აქ მინიმალური ადგილი უჭირავს. სახელმწიფო ფული ყოველგვარი ტენდერის გარეშე დახარჯულია ისეთ ღონისძიებებზე, როგორიცაა ქუთაისისა და ციხნაღის რეაბილიტაცია.
მთვლისათვის ფულის გამოყოფა, საგაზაფხულო სამუშაოებისათვის სასუქის შეძენა, საკონსტიტუციო სასამართლოს ფასადის შეღებვა, ზუგდიდში ყინულის მოედნის მშენებლობა, ზუგდიდის ტელიანძის შეკეთება შეღებვა და სხვა მსგავსი ღონისძიებები. Შეზღუდულ ვადებში შეუფერხებლად გატარების მიზნით არის დასაბუთებული ბათუმის რეაბილიტაციისთვის 25 მილიონი ლარის გამოყოფა. Როგორც სტუდია მონიტორმა გაარკვია, ამ თანხიდან 10-12 მილიონი ლარის ოდენობის სამუშაოები ტენდერის გარეშე პირდაპირ მიყიდვის წესით შეუკვეთეს ფირმებს ანაგის და Creative Impression Caucasus. Როგორც აღმოჩნდა, ამ ფირმებმა მართულ პოლიტიკურ პარტიას, ნაციონალურ მოძრაობას 95 და 100,000 ლარის ოდენობის შემოწირულობები გადასცეს. შეზღუდულ ვადებში შეუფერხებლად გატარების მიზნით არის დასაბუთებული ნატახტარი აღაიანის გზის განათების დამონტაჟებისათვის 3,500,000 ლარის გამოყოფა, რომელიც ფირმა New Energy-ს გადასცეს. Ბათუმის რეაბილიტაციისა და ნატახტარი აღაიანის გზის განათების მაგალითები ახალგაზრდა იურისტებს შესწავლილი აქვთ. Anu act flitram stres sudi managementis problema iqo da shesqoduli vadebi damoqidebuli iqo mat sud managementze da ara garemo pirobebze romelis tvkat matkan damoqidebulad dadga zalyan rtulia da asabuto batumis mshenebloba iseti mashtobri ghonisdzieba zalyan rtulia da asabuto ratom gamoitsve shesqodul vadebshi ragats khmedebebis ganxortsieleba shemdeg anu rodesats iseti mishnolamis ghonisdziebazia saobari ratkma unda unda iqos ak zalyan kargi managementi da shen mat sudma dagegma marunda gamoitsos es problemebi asero 2007 წლის ნოემბერში საქართველოს მთავრობამ და პრეზიდენტმა აღნიშნული მუხლის საფუძველზე, ანუ სახელმწიფოებრივი და საზოგადოებრივი მნიშვნელობის მქონე ღონისძიებების შეუფერხებლად ჩატარების მიზნით ათეულობით მილიონი ლარი განკარგა. 7 ნოემბრის ცნობილი მოვლენების შემდეგ პრეზიდენტმა სააკაშვილმა გადადგომის შესახებ განცხადება გააკეთა და წინასწარჩევნო პერიოდი დაიწყო. Არჩევნებამდე დარჩენილი ორი თვის განმავლობაში 39 მილიონ ლარამდე განკარგეს საქართველოს პრეზიდენტმა, პრემიერმა და ვიცე-პრემიერმა. აქედან 20 მილიონ ლარი ტრაქტორების შესაძენად, 10 მილიონ ლარზე მეტი ფქვილის საყიდლად. ხოლო საქართველოს ყველა რეგიონმა ცენტრალური ბიუჯეტიდან 100,000 ლარი მიიღო 2008 წლის სახელმწიფო ზეიმების მოწყობისათვის. როდესაც ამას მასობრივი ხასიათი აქვს და ფინანსდება ესეთი სახის ღონისძიებები, რომლის წინასწარ დადგენაც, განჭრეტაც, დაგეგმვაც იყო შესაძლებელი და უცებ წლის განმავლობაში ხდება ამ ღონისძიების სწრაფად დაწყება ერთ-ერთთან მოლაპარაკების გზით, ეს იმას ნიშნავს, რომ პრაქტიკულად კონკურსის წესებმა, საიდან გამომდინარეც ბაზარიც იგებს და სახელმწიფოც იგებს, დაკარგა ქვეყანაში თავისი პრაქტიკული დანიშნულება. ჩვენს მიერ მოძიებულ განკარგულებებში აღმოჩნდა არაერთი ისეთი განკარგულება, სადაც სახელმწიფოებრივი და საზოგადოებრივი მნიშვნელობის მქონე ღონისძიებები შეუფერხებლად ჩატარების მიზნით ფულის ხარჯვა დასაბუთებულია, მაგრამ არ არის მითითებული, თუ რა რაოდენობის ფული უნდა დაიხარჯოს. მაგალითად, 2009 წლის 31 მარტს პრემიერმა ნიკა გილაურმა გამოსცა განკარგულება თავდაცვის ეროვნული აკადემიის რემონტისათვის ერთპირთან მოლაპარაკების შესყიდვაზე და არ მიუთითა თანხა. 19 მარტს ასევე ერთ პირს შეუკვეთეს სენაკი ლესელიძის გზის არქიტექტურულ ესთეტიკური იერსახის გაუმჯობესება და კვლავ არ მიუთითეს თანხა. 2007 წლის თებერვალში პრეზიდენტმა სააკაშვილმა კვლავ ერთ პირთან შეკვეთის წესით ბრძანა სამხედრო პირებისათვის ბინების აშენება და კვლავ არ მიუთითა თანხა. 2007 წლის მარტში პრეზიდენტმა სამხედრო სულისკვეთების ამაღლების მიზნით თავდაცვის სამინისტროს დაავალა ერთი ტელეკომპანიისათვის შეეკვეთა მომსახურება. თანხა აქაც არ არის მითითებული. ჩვენს მიერ მოძიებული განკარგულებების არასრული რაოდენობის სტატისტიკა ასეთია. 2007 წელს მოვიძიეთ მთავრობისა და პრეზიდენტის 78 განკარგულება. აქედან თანხა არ არის მითითებული 28 განკარგულებაში. 50 განკარგულებით კი დაიხარჯა 102,511,375 ლარი. 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის გამო მართლაც შეიქმნა სამუშაოების შეზღუდულ ვადებში ჩატარების აუცილებლობა. მოძიებული 150 განკარგულებიდან 97-ში თანხა მითითებულია და 700 მილიონზე მეტ შეადგენს. 63 განკარგულებაში კი თანხა მითითებული არ არის. 2009 წელს 25 განკარგულების მოძიება შევძელით. 13 განკარგულების თანახმად გახარჯულია 25 მილიონ ლარზე მეტი, ხოლო 12 განკარგულებაში არ არის მითითებული თანხა. Ანუ თავდაპირველი თანხა შესაძლებელია რომ არ იყოს მითითებული, იმიტომ რომ გარკვეული გადახდები შეიძლება იყოს გადავადებული. ამ შემთხვევაში ასევე სანახავია დოკუმენტი, რამდენად რა პირობებით იყო დადებული, თქვა კონტრაქტი ამა თუ იმ კომპანიასთან ამ რეკლამის დასამზადებლად. ამ კონკრეტული საქმე არის შესასწავლელი. რა თქმა უნდა, დასაბუთება თავის თავში ასევე უნდა მოიცავდეს აი ამ გარემოებების მითითებას, თუნდაც თანხის ოდენობას, რა თანხა არის საჭირო კონკრეტული ღონისძიების განსახორციელებლად. ანუ აი ამ ზოგადი წესიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს განკარგულებები უნდა იყოს აუცილებლად დასაბუთებული. მე პირველ რიგში აქ ვხედავ საქართველოს პარლამენტის
როლს, რომელმაც გზა გაუხსნა აღმასრულებელ ხელისუფლებას და უბიძგა არაგამჭვირვალედ ხარჯოს ბიუჯეტიდან თანხები.